საღამო მშვიდობისა მეგობრებო, მოვიდა საღამო საკმაოდ ცხელი და ჩვენთანაც კარგი ამინდია, ჩვენთან უფრო კარგი ამინდია, მინდა გითხრათ ვიდრე გარეთ, იმიტომ რომ ჩვენთან ამინდია იმისი, რისი და დიდი მოგებების მეგობრებო, ვიწყებთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის ყოველდღიურ და ამჟამად დღეს რა ნომერი გვაქვს? 2844 ტირაჟი გვაქვს 288,000 ლარზე მეტი არის. ჯეკპოტი რომელიც უნდა მოიგოთ და 5000 ლარზე ავიდა და ნელ-ნელა მივიწევს ზევით მეორე კატეგორია, იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ 73000 ლარზე მეტი გათამაშდა. დღეს სამშაბათია, ორმაგი ლოტოს საღამო გველოდება ჩვენი ეთერის შემდეგ ერთ საათში რუსთავი ორზე 862,000 ლარზე რომ ავიდა და ზემოთ არის კიდევ ჯეკპოტი, აი ესეთი გათამაშება გელოდებათ ლოტო 642-ის. ეს რუსთავი ორზე ჩვენ კი დავიწყოთ. 3 2 1, აბა წარმატება ყველას, მოგება ყველას. და ვნახოთ ბილეთების შერწყმა, როგორ მოხდება იმ ბურთებთან მიმართებაში, რომელსაც სულ ცოტა ხანში ჩვენი ლოტოტრონი ცვალებადი მიმართულების ქარის მეშვეობით ჩამოგვიგორებს და საბოლოო კომბინაციასაც მალევე დააფიქსირებს. ხუთი აუცილებელი ბურთი ნამდვილად იქნება და განსაკუთრებით სიხარული არის ხოლმე, როდესაც პლუს ოქროს ბურთით ჩამოგვიგორდება ხოლმე. პირველი ბურთი გვაქვს უკვე და ის არის შვიდიანი 2844 ტირაჟი. გახსნა იგი შვიდიანმა, მეორე ბურთს ველოდებით. 7 გაამრავლა ორზე ლოტოტრონმა და მიიღო 14 და ჩამოაგორა 14. გიждდები ჩემს იუმორზე ხოლმე. მოკლედ 7 და 14 გვაქვს. აჰა, ეს რა არის კიდე? ორჯერ 14? მოკლედ რა გინდა ლოტოტრონ? 28 არის შემდეგი ბურთი. 7, 14 და 28. მეც ეხა 28-ას ორჯერ ვეღარ გააკეთებს ჩვენთან სამწუხაროდ. სამაგიეროდ მოვიდა 17 ბოშო. ჩამოგვიგორდა 17 28-ის შემდეგ ცოტა ქვემოთ ჩამოიწია ბურთების ამბავში და 17 გვაქვს მეოთხე ბურთად მეგობრებო და დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ბოლო ბურთი არის 20-იანი. 20-იანი არის ბოლო ბურთი 2844 ტირაჟი. კომბინაცია ცნობილია, ვიმეორებთ და ველოდებით შედეგებს. წავიდა. 7, 14, 28, 17 და 20. შედეგების დრო, როდესაც დადგება, ჩვენ უკვე ნათქვამი გვექნება რა და ლოტო.გ მეგობრებო, საიტი, რომელიც გელოდებათ და სხვათა შორის 642-ის გათამაშებამდე ერთი საათი დარჩა და ონლაინ შეგიძლიათ ბილეთები შეიძინოთ, თქვენი სასურველი რიცხვები შემოხაზოთ და დაელოდოთ რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში. ხოლო თუ დაუშვათ ლოტოებს არ თამაშობთ, მაგრამ გართობა გინდათ ძალიან, ლოტო.გ ოთხივე სეზონის განმავლობაში თქვენს განკარგულებაშია. მთავარია იყოს ინტერნეტი და ნებისმიერი პლატფორმა. თქვენს წინაშე ლოტო.გ მეგობრებო. ჩვენთან რა ხდება? 816 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა, ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა ბოდიში და აი ასეთი ამბავი იყო დღევანდელ საღამოს. კიდევ ერთხელ ერთ საათში რუსთავი ორზე 642-ის მორიგი ტირაჟი 862,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით გელოდებათ. მე ხვალ დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.